ეთერშია საავტო რუბრიკა სამტრედიის ამბების საპატიო სტუმარი. მე გახლავართ ლაშა კოტორაშვილი. ვიდრე გადაცემის სტუმართან სასაუბროდ გადავალთ, გეტყვით, რომ ჩვენი გადაცემის მიზანია კიდევ უფრო ახლოს გაგაცნოთ ადამიანები საინტერესო ისტორიებით, გამოცდილებით, მიღწევებით. რუბრიკის ფარგლებში რეგულარულად ჩავწერთ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს, კულტურის, სპორტის, განათლების, ბიზნესის, ხელოვნების თუ საზოგადოების აქტიურ, საპატიო, გამორჩეულ წევრებს. ისინი გაგვიზიარებენ თავიანთ პროფესიულ და პირად გამოცდილებას. გადაცემაში გაიჟღერებს ბევრი საინტერესო თემა, ემოციური ისტორიები, გულწრფელი საუბრები. სამტრედიის ამბების საპატიო სტუმარი არ იქნება მხოლოდ რუბრიკა და ინტერვიუ. ეს იქნება დიალოგი ადამიანებს შორის, ტრადიციებსა და თანამედროვეობას შორის, გამოცდილებასა და მომავლის იმედებს შორის. სამტრედიის ამბების საპატიო სტუმარი გახლავთ 73 წლის გენო კალაძე, მებორნე. ბატონი გენო 30 წელზე მეტია ერთგულად ემსახურება თანასოფლელებს. ვიდრე სტუმართან გადავალთ სასაუბროდ, მინდა შესავალი გავაკეთო ბორანზე. ბორანი, რომელიც სამტრედიაშია, სოფელ ახალსოფელშია, საუკუნეზე მეტი ხნისაა. ბორანი მდინარე რიონზე ფუნქციონირებს, რომელიც სამტრედიასა და ვანს აკავშირებს. ამ ბორანზე, რომელზეც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, ქართველი ბუმბერაზი პოეტი გალაქტიონ ტაბიძე თურმე ხშირად მგზავრობდა. აღსანიშნავია, რომ მდინარე რიონზე ახალი ბორნის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. სამუშაოების ფარგლებში გათვალისწინებულია ახალი ბორნის მოწყობა, ასევე ბორნის სადგომი ნაპირების გამაგრება და კეთილმოწყობა, მოსაცდელი და მოსასვენებელი სივრცეების შექმნა, საკემპინგე და ტურისტული ზონის განვითარება. ინფრასტრუქტურული პროექტის პირველი ეტაპი სექტემბერში დასრულდება. პროექტის შემდეგ ეტაპზე კი დაგეგმილია სამტრედიიდან ვანის მუნიციპალიტეტამდე ბორნის მარშრუტზე კაპიტალური გზის, ასევე მდინარის ორივე ნაპირზე ეკონომიკური აქტივობისთვის განკუთვნილი სივრცეების მოწყობა, რიონის მარჯვენა სანაპიროზე გადმოსახედი ტერასის და ფოტოსესიებისთვის სპეციალურად განთავსებული ფოტოსტენდებისა და სივრცეების შექმნა, საპარკინგე და საკემპინგე ზონების მოწყობა. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ მთელ საქართველოში ორი ბორანია შემორჩენილი, ერთი სამტრედიაში და მეორე სენაკის მუნიციპალიტეტში, სოფელ ზემო ჭალადიდში. გამოგვყვებით, წინ საინტერესო გადაცემა გელით. მოგესალმებით ბატონო გენო. 30 წელზე მეტია ემსახურებით თანასოფლელებს. როგორ გაიხსენებთ მუშაობის პირველ დღეს და გვიამბეთ ბორნის შესახებ? ბორანი მამაპაპური ტრანსპორტია ჩვენი სოფლის და საკმაოდ დიდი ხანია. მეორე საუკუნისაა უკვე ეს ტრანსპორტი და ადრედან მამაც მუშაობდა, ჩემი წინაპრები მუშაობდნენ, მერე შემდეგში გამოვიზარდე მე და მეც ვეხმარებოდი ბავშვობაზე, ჩემს გამყავდა ატოვებდა მარტო ბორანზე და ვემსახურებოდი ურმებით, ცხარეებით გადადიოდნენ ხალხი, მე ტრანსპორტი ბევრი არ იყო. ხო და მე კოლმეურნეობა იყო, კოლმეურნეობაში ხარუმღერი ურმებით ჩადიოდნენ ხალხი და მუშაობდნენ, იყო კაი მუშაობა. მერე ჩამევიდა ტრანსპორტსა და ტრაქტორები, ტექნიკები და ტრაქტორ ტექნიკამ დაიწყო მუშაობა. მერე ბორანი გაკეთდა, ხის ნავები იყო თავიდან, ხის კოლექტივის მუშები აყიდებდნენ შემოდგომილი გაზაფხულის პირზე და ჩადებდნენ ამ ნავებზე, გარაჭედავდნენ, იყო ამაზე ცოტა პატარა იყო, მაგრამ კარგად გადიოდა. ორ ურემი ეტევოდა და დადიოდი, სუბუქად დადიოდა მეტი. მერე ტექნიკა განვითარდა, რიონზე ხიდი დაინგრა, მომცრა ვარ მაგის რიონის ხიდი ჩავარდა და დიდი ტრანსპორტი იყო, ხალხი ვანისკენ მომოძრაებელი მეტი მანქანებით. ტრანსპორტი ახალი გაყავდა ხოლმე ჩემს და მეორე იყო ნარმენდი იყო წიფანტი ცხოვრებული და ემსახურებოდა დადიოდი. მერე ვერ მოუძლო ამ ტექნიკამ, ამ ნავებმა, ამ ტრანსპორტის ამ ტარებას და იდურებული გახდნენ რკინის ნავები შეეცვალენ. ხო და ვალიკო იყო ყობარეშვილი ხელიკე და იმან ითავა ეს ამბავი და გაკეთდა ახალი ბორანი სამხედრო პონტონებზე. ხო და დაიწყო მუშაობა, ფუნქციონირება და ეს მერე მუშაობს და მუშაობს. მერე ეს მეოთხე თაობა უკვე ეს ბორანი. მერე ახალი მერე პატარა იყო, მე დიდი გავაკეთეთ ნელა და ნელა. დეიხვეტო და არის წელი მუშაობა. ახლა მე სამსახურში მუშაობდი კომუნისტური წყობის დროს პერიოდში. სოფლის მეურნეობის იმას შადეგაში მუშაობდი, წარმოებებში მუშაობდი, მერე აი პარალელურად იმას შეიცვალა წყობა. სამსახურები არ იყო არამედ მერე იძულებული არ იყო ამ მეზობლის კაცი იყო ეს ნაგივრიჩი. მან მე გარაკვეთეს ახალი ასეთი ახალი ნავები გაგვეკეთებინა და გავაკეთეთ კერძო ბორანი ერთი და გახდა ორი ბორანი, ერთი პატარა იყო მეურნეო სოფლის ბორანი. დაბლა იყო უფრო მეორე, აქ კერძოდ გაკეთდა და იმაზე მუშაობდა, დიდი მუშაობა იყო. მაშინ არეულობი პერიოდი იყო და ხალხს რამე იყო. ხალხი ტრანსპორტის ბენზინის სიძვირის გამო აქედან დადიოდა რა, მოძრაობა იყო მაგარი. ანუ ფულის შემოსავალი ჰქონდა უკვე კაი და წიურად ერთი 100 150 არის შემოდინე მშობა იყო ზაფხულს. მერე აი ტრანსპორტი დიდი წყალი მოვარდა. დიდი წყალმა ახალი კაი იყო, თემზე იყო მოწყობილი ყველაფერი ეს სწორადაა დარჩენილი და წყალმა წაგვართვა ეგენი ბეტონის ეგენი ჩაღარა. ნაპირი სანაპირო აქი არ იყო, ეგ და შორს იყო უფრო იქით და აქ მივიდა და აქ მივიდა ახლო და მერე იძულებულ გახდა მთავრობას აი ტრანსპორტი გეიყვანენ, აი გამაგრება გააკეთეს. თავიდან ვაგონები ჩავყარეთ, იგი ყველა ხალხმა იქიდან და მერე გაამაგრა მაინც. მერე აი ქვემა ჩაღარა, აი ქვემა უჩილა და ეს მერე აქ მივიდა 30 წელი და მუშაობდა, აი ორი ბორანი, ერთი პატარა ბორანი, მერე იგი დაიწვა გაფუჭდა ამევიღეთ, ისე ზეიდენ ეგ დამოღებული და აი დიდი ბორანი მესამე თაობას რო და როლანი მისი ბორანი ჩააბარა, აი ჯარში ჩააბარა, ეგ გაფუჭდა იქ მერე წეო წყალმა ეგ დაანწია ყველაფერი და დებიუტ გაიღო ეგ მატორის ყველაფერი. და თქვენი ყოველდღიურობა დღეს როგორია? ხო და ყოველდღიურობა რაფერა ყოველდღე დილას გარმოვალ და ახლა მე მუშაობა არ იყო, ადრე მუშაობა იყო დილის 8-6 საათიდან მე 12 საათამდე მუშაობის შემოდგომაზე მოსავალი გაქონდა აქედან და იყო ჩერედები, ტრაქტორები, მთელი სამი რაიონს ემსახურებოდა რაღაც სამი სოფელი იმას. აუცილებლად უნდა ვახსენოთ, რომ საპასუხისმგებლო საქმეა. როგორ უმკლავდებით? საქმე როგორ არა რაღაც ახლა საპასუხისმგებლო წყალდიდობა მაშინ მაგოთ რა დასამაგრებელია და რა ვიცი მოხვალი დალა გვინდა და რა არ პასუხისმგებელი. ახლა დამდგარ წყალზე არა იმდენი არაფერი არა და ხალხი გაყოლ გამოყოლ და კი არა. როდესაც წყალია დიდი მომატებული და იმაში მაშინ და რა ქვია დავამბობ მაგრად და ამ წელს და გამოვყევ და წყალმა არის და ერთი პერიოდი მახსოვს იგი დიდი წყალი იყო. ხო, ტიმ სევერინი ჩამევიდა იმ პერიოდში არგონავტები, ხო და დიდი წყალი იყო იმ პერიოდში. მთელი ფოთი და დატბორა და და მერე ამევიდე და იგი პატირი იყვანე ქალაქ სამუზეუმო მეტი და მის შეხვედრი. დიდი წყალი იყო მაშინ. ძალიან ბევრი ადამიანი სტუმრობდა და სტუმრობს ბოლოს. ყოველ ახლა დაწყებულია უკვე და მოდის და მოდის და ემატება ხალხი. გამორჩეულ სტუმრებზე რომ გვიამბოთ. ამბობენ ამ ბორნით ქალაქ ტინტყაბიძე ხშირად გადაადგილდებოდა. ქალაქ ტინტყაბიძე მე როგორც ასეთი მონასმენი მაქვს ჩემი წინაპრები დადიოდა რა და იყვნენ ორი წლები მოგენ ხო და მოდიოდა. აი ბორანი ასე კი ადრე ბაში ყოფილა და საყურიაში ყოფილა იგი და მოძრაობდნენ რა და რა ვიცი. მერე ახლა დარჩენილი ვართ სამი ორი ბორანი მგონი ერთი ჩვენთან ერთი ჭალადიდში აქვს. სოფლიდან დიდი შემოლებაა ჩვენ ამით სარგებლობს აი მიწის ნაკვეთები აქეთ გვაქვს ჩვენ სათეს სახლ მიწები და აქედან გამოგვქონდა ყოფილი და ახლა მოკლებულია ყველაფერი ბოლო რა. კარგით, შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ. გვიამბეთ თქვენს ოჯახზე. ოჯახი მრავალშვილიანი ოჯახი მაქვს. მყავს. ბატონო ოთხი შვილი მყავს. 13 შვილი, ერთი შვილთაშვილი, დიდი ოჯახი მაქვს და ყველა კარგად არიან დასაქმებული არიან, სამი გოგოები დათხოვილი მყავს. ბიჭი ცოლიანია, სამი შვილი ყავს და კარგად და მუშაობს რაღაცა ხელობაზე მუშაობს და მეხმარება და რა ვიცი. შეიძლება დაგვარად მათ კარგად არა არ გვიწის ბოლო რა, საქონელი მიყავს, რაც არიან და კარგად, კარგად. დღე გრძელობას გისურვებთ და წარმატებებს უსურვებთ მათ. და ტრადიციული შეკითხვა, რას ნიშნავს თქვენთვის მშობლიური სამტრედია? სამტრედიაში დაბადებული გაზრდილი და სიყვარული და ყველაფერი. რა ვიცი, აბა, რაც კაია და ყველაფერი მინდა სამტრედიაში. ყველაფერი. წარმატებებს ვისურვებთ და რა ვიცი. მადლობა ბატონო ბენო დროის დათმობისთვის და საინტერესო დიალოგისთვის. კი, ხარ კარგად იყავით თქვენ. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო მებორნე ბენო კალაცი.